Ოცამდე შერაღებული პირიდან 11 მოკლული, დანარჩენების კვალი ამ დროისთვის დაკარგულია. ხელისუფლება აცხადებს, რომ 11 გვამი ნაპოვნია და ისინი მუსლიმანური წესით უნდა დაკრძალონ, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა მათგანი ამ დროისთვის უკვე დასაფლავებული უნდა იყოს. მოხდა თუ არა მათი იდენტიფიკაცია ამ დრომდე არ კონკრეტდება ჩრდილო კავკასიის რომელი რესპუბლიკებიდან იყვნენ შერაღებული ჯგუფის წევრები და რა მიზნით იყვნენ შემოსულები. ერთადერთი რაც გავრცელდა განადგურებული ჯგუფის ამსახველი ვიდეო მასალა, სადაც ბანაკისთვის საჭირო ყველა ატრიბუტი ჩანს. შეარაღება, ღამის ხედვის ხელსაწყოები, საძილე ტომრები, ყურანი, რუქები და კავშირგაბულობის საშუალებები, ასევე ცხედრები, რომლებსაც სახე აქვს დაფარული. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ლაპოტის ხეობაში სპეცოპერაციის დროს დახოცილი შეიარაღებული ჯგუფის წევრების ამსახველ ვიდეო მასალას ავრცელებს. ვიდეო კადრებში ჩანს საბრძოლო მასალა და კავშირგაბმულობის საშუალებები, საძილე ტომრები, რამდენიმე ყურანი, რუკები და თავად ცხედრები, რომლებსაც სახე დაფარული აქვთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენლის განცხადებით, დაღუპულთა ცხედრებს მათი რელიგიური მრწამსის შესაბამისად დაკრძალავენ. თუმცა შოთა ხიზანიშვილს არ დაუკონკრეტებია დაკრძალვის ადგილი. მინდა გვახსენოთ, რომ გარდაცვლილი ამ 11 ადამიანის დაკრძალვა მოხდება მათი რელიგიური მრწამსის შესაბამისად. სოფელ ლაფანყურის მცხოვრებლები ყვებიან, რომ როგორც მათ შეიტყვეს შეიარაღებული ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ქართულად საუბრობდა. ამ მონაყოლის გარდა რაიმე კონკრეტული ოფიციალური განცხადება დაღუპულების ეროვნული კუთვნილების შესახებ ამ დრომდე არ გაკეთებულა. 17 კაციანი ჯგუფი იყო, აიყვანეს აქ სოფელთან ერთ 3 კილომეტრში. თუ წაიყვანეს ზევით, მიყავდა უნდა გადაცულიყვნენ საზღვარზე. ეს 17 კაციანი ჯგუფი ვინ იყო? სადაურები იყვნენ, რას ამბობენ? ნუ აიძახიან ჩეჩნები იყვნენ. კითხვები აქვს გენერალთა კლუბში. სტადარგის ოფიცრები აცხადებენ, რომ საზოგადოებას ამ დრომდე შეიარაღებული ჯგუფის დახოცილი წევრების შესახებ დამატებითი ინფორმაცია არ მიუღია. სად გაქრა ის 5 ტერორისტი თუ ის 6 ტერორისტი, რომელსაც ალღა ჰქონდა შემორტყული ჯერ კიდევ გუშინ? არსებობს ვარაუდი, რომ შეიარაღებული ჯგუფის რამდენიმე გადარჩენილი წევრი შესაძლოა ხეობაში იმალებოდეს. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მათი ნაწილი რუსეთის ფედერაციის მოქალაქეა ჩრდილო კავკასიიდან. ამ დრომდე არც საქართველოს და არც რუსეთის სამართალდამცავ სტრუქტურებს არ დაუდასტურებიათ. გავრცელებული ინფორმაცია თითქოს დაღუპულები იმირად კავკასიის დაჯგუფების წევრები არიან. ერთადერთი ინტერნეტ წყარო, რომელიც ამ ცნობას ავრცელებს, დაღესტნური ვიდაღესტან კომია, რომელიც წერს, რომ ქართველი სპეცსამსახურების მიერ მოკლული 11 ადამიანი დაღესტან ვილაიეთის დაჯგუფების წევრები იყვნენ, რის გამოც საქართველოს შურის ძიება ემუქრება. ნუ აქვთ იმედი, რომ მუსლიმთა სისხლის სანაცვლოდ რუსების კეთილგანწყობას მოიპოვებენ. ამგვარი მოქმედებებით კიდევ ერთ მტერს გაიჩენთ, რომელიც შურს სასტიკად იძიებს. დაღესტან ვილაიეთი იმირად კავკასში შემავალი დაჯგუფება, იმირად კავკასკი დოკუუმაროვი ხელმძღვანელობს. თუმცა მას ან მასთან ასოცირებულ ინტერნეტ პორტალს ამ დრომდე შეიარაღებული ჯგუფის კუთვნილება არ დაუდასტურებია.